კორში სააგენტო ინფო ცხრის მძღოლს ფიზიკურად გაუსწორდნენ, როგორც სერგო ტეტუნაშვილი აცხადებს, თავდამსხმელები ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან. ტეტუნაშვილი საკუთარი სახლის სისტემის მისით მიჩხუბი მას შემდეგ დაიწყო, რაც უბანში დიდი სისწრაფით მანქანით მიმავალ ნაციონალური მოძრაობის წევრს შენიშნა მის ამერიკი ნაციონალის გაღიზიანება გამოიწვია. ეზოში ვიჯექი მანქანამ გამოიარა სწრაფად. მე ვუთხარი სწრაფად რატომ გაიარე მითქვი. ბავშვები არიან, ნუ რაღაც რომ მოხდეს მეთქი და გადმოხდილი მანქანიდან დაურეგეს ტელეფონზე, მოვიდა დაახლოებით რა მნიშვნელობა აქვს, დაურეგეს ერთი ათი კაცი მოვიდა, ესენი იყვნენ ნაციონალები იყვნენ. რა მოხდა და ცემეს. ამის შემდეგ მე ვერაფერი ვიღარ დავინახე, ცემეს.